Răsurt Caleps. Ფილისის დროით 11 საათი და 10 წუთი, აი მე 11 წუთი იწყება და თქვენთვის და თქვენთან ერთად მუშაობს ქეთი ელიაშვილი და დავით ველიჯანაშვილი გადაცემით რასურთ ქალებს და მე მინდა ვთქვა რომ ჩემ დაბადებას შაშანები არ მოხოლია. ტოპი არ უშია. არა, ისროლეს საფათაშორის მიუხე ალბათ ისრო, არ ვიცი. შეძახილის დონე. ბიჭია, ბიჭი, ხომ არის ხომ შეძახ. გოგოა, გოგო. ასეთ შეძახილები. მოგესალმებით. ყველას გისურვებთ ძალიან ბედნიერ დღეს. ძველი ახალი წელია და მიულოცოთ კიდევ ერთხელ ჩვენს მსმენელს, ყველას ვინც გვისმენს, ვინც არ გვისმენს, რა თქმა უნდა. გუშინ გაჟღერდა ეს ფრაზა მომეწონა თქვენს გეთქვით მოჩანჩალი ახალი წელი ხო? და დაგვიანებით მოდის ხოლმე. და გისურვებთ ყველაფერს კიდევ ერთხელ ბედნიერებას, წარმატებული წელი ყოფილიყოს თქვენთვის, თქვენი მეგობრებისთვის, თქვენი ოჯახებისთვის. ჩვენ ვართ FM 104-ზე, ეს არის საზოგადოებრივი რადიო ერთის პირდაპირ ეთერი და გადაცემა რასურთ ქალებს. ქეთი ელიაშვილი და მე დავით ველიჯანაშვილი მოგესალმებით. მოგესალმებით და დღევანდელი ჩვენი თემა არის რა ხდება მაშინ, როცა ოჯახში ჩნდება გოგო და რა ხდება მაშინ, როცა ოჯახში ჩნდება ბიჭი. ეს ძალიან განსხვავებული დამერწმუნეთ და ჩვენ არც არაფერი ამაში არც ფემინისტურია და არც დისკრიმინაციული, უბრალოდ რეალობა ისეთია, რომ საქართველოში მოსახლეობის 99.9% მაინც უხარია, როდესაც ბიჭი ჩნდება. თუმცა რამდენიმე ეს არსებობს მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, ამბობენ, რომ ძალიან ბევრი ბიჭი ომიანობის დროს ჩნდებაო, ეს ძველი თაობა ამბობდა ამას, იმიტომ რომ მუდმივ ომებში იყო საქართველო და რაღაცა ბიჭიანობა მოცუდე ცუდი იცის ომიანობა. ანუ ზოგადად ფრაზები და მოკიდებულებები იმდენს ვიპოვით, რომ ზოგის შინაარსიც კი არ ვიცით საიდან მოდის. თუნდაც სიჩუმე როცა ჩამოვარდება, დუმი გოგო დაიბადა. გოგო ხო? აი საიდან ერთნიხსნიან ამას, რომ არისო ისეთი რაღაცა, მაინც და მაინც რო არ გაგიხარდება და გაჩუმდებიო ვითომ და ძალიან ბრაზობენ ამ გამოთქმაზე, ვინც ასე ხსნის რა თქმა უნდა. თუმცა შეიძლება სულ სხვა საფუძველი ქონდეს და სულაც არ იყოს ეს ახსნა. სწორი, ამ ძალიან ბევრი არის. მე აი მაგალითად ესეთ ისტორიას მოუყვები, ხა წეღანას გიყვებოდი გზაში. მე მყავს და ჩემზე ერთი წლით უმცროსი და როდესაც ჩემი და დაიბადა, мама ჩემი მიყვებოდა, რომ ხა იქ სამშობლოში ყველა მიცოდა, რომ უფროსი ერთი წლით უფროსი გოგო მყავდაო და როდესაც მითხეს დაიბადა გოგონაო, გამოვიდა ეს ბებია ქალიო, არც ისე ბედნიერი და გოგონა დაიბადაო და მე ამტეხე ერთი ამბავი, იქ შამპანიურებიო რაღაცაო, მთელი ამბავი ამტეხეო და მეორედ გამოვიდა ეს ბებია ქალი და გოგოა, გოგო, ხო გეზით. მე გეგეთ რომ გოგოა. ну აი მოჩვენ თქო აბსოლუტურად გაოგნებული ვიყავიო და მე ცოტა ზედმეტი მხიარულება ხوار მოგივიდათო ხო? გოგო, რაღაცა გოგოა მაინცა ცოტა თავი შეიკავეთო და ეს ხდებოდა ხა, ну 70-იან წლების მართალია მიწურულს, ну შუაში, მაგრამ ну ხა დღემდეც არის ხა, მე თვითონაც ორი ბიჭი მყავს და მე მახსოვს ჩემი ნათესაობის ჟრიამული და ყოჩახშენ და აი ბიჭი გაუჩინე და ეს ეს ხა ხო აი წარმოუდგენელი, ანუ თუ თქვათ აი ძალიან ხშირად ხო ბიჭი დაიბადა პირველი შვილი ოჯახში, ო შენ თავი კუჩი გაქვს მორჩა, გოგო თუ დაიბადა, აბა ეხა ეხა წინ გაქვს ყველაფერი, თავი თავი წინ არის. ხდება ეს, აი მე თან იცი რა, ეხა მამულები რო გქონდეს დასატოვებელი და გვარი რო გქონდეს რაღაცა, ეხა მე ისმის რომ რაღაცა შინაგანად ბაგრატიონი თუ ხარ რაღაცნაირად ინერვიულო, რომ შინაგანი შპოთი გქონდეს, რომ გვარი რაღაცა ბოლოშტო არ, მაგრამ ეხა ჩვეულებრივად ნუ ელიეშვილი რო ხარ რატო და ინერვიულო, რომ არიქა მაინდა მიუხედავად იმის რომ კიდევ ერთხელ აღიარებ, რომ მამა ჩემი აბსოლუტურად კმაყოფილი იყო ჩვენი ორივე სქესი. თუმცა შეიძლება გულის სიღრმეში არადოს არ ჩაუღრმავებულ ვარ ჩვენ ამ თემას, რაღაცა ერთი ბიჭი ურიგო არ იქნებოდა მისთვისაც, ალბათ, არ ვიცი ხა, ზუსტად ამას ვერ გეტყვი, მაგრამ მოკლედ ძალიან შორს წავალთ ჩვენ რა თქმა უნდა. ხო კიდე აი არ გეგია რომ ბიჭებად რო ზრდიან მერე გოგოებს, ეს ეს არა ქვია ბიჭად უნდა გავზარდო და ძალიან რო უნდა რაღაცა ეს უკვე ძალიან ზედმეტი გამოვლინებებიც უამრავია, უამრავია ისეთიც კი რომ ასეთშიც კი ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ზოგი ძალიან გასაფრაზებელი, ზოგი უხერხულია და ასე შემდეგ. ესე იგი, სანამ გეტყვით რომ ჩვენ უნდა დაგვირეკოთ აუცილებლად ტელეფონის ნომერზე 252-91-92-252-92-92, მე აქვე დავაანონსებ რომ ჩვენ დღეს გვყავს ამასთან დაკავშირებით ადამიანი, რომელსაც ამ ქვეყნად მოუვლინებია ძალიან ბევრი ბიჭი და გოგო, რომელსაც ზუსტად იცის იმ შ
მშობლების რეაქციები, ვისაც გოგო ყავს, ვისაც ბიჭი ყავს. ადამიანი, რომელმაც დაბადების დაბამდე შეუძლია განსაზღვროს გოგო დაიბადება თუ ბიჭი დაიბადება, ეს ადამიანი გახლავთ ბატონი ლადო კახაძე, ექიმი, რომელსაც ჩვენ მოვიწოდა, რომლის ხელში გამოვლია უამრავ სიცოცხლეს. სულ რამდენიმე წუთში მოხდება ეს ყველაფერი. მანამდე მე მინდა ვთქვა, რომ საქართველოს და თუ არ არის გამონაკლისი იმ ქვეყნებს შორის, სადაც ბიჭის დაბადებას ელოდებიან. თუმცა მე ვიპოვე ძალიან ძალიან საინტერესო ინფორმაცია ინდოეთის ერთ სოფელზე, სადაც ჩემო კარგო გოგოს დაბადებას უფრო დიდი აჟიოტაჟით აღნიშნავენ, ვიდრე ბიჭის დაბადებას. ეს რაღაცა ეკოფემინიზმიც კი დაარქვეს. რატომ ეკოფემინიზმი განუმარტოთ ხო ჩვენს მსმენელს? ხო, ეს ხდება ინდოეთის რომელი სოფელია უნდა შემახსენო აუცილებლად, იმიტომ რომ ზუსტად არ მახსოვს. მოკლედ ინდოეთის ერთ-ერთ სოფელში, როდესაც გოგო დაიბადება, ეს არის რაჯასტანის შტატი არის და სოფელი, ახლა გეტყვი, აი აქ წერია სადღაცა. სოფელი პიპლანტრი. პიპლანტრი ვერ დავიმახსოვრე, მოკლედ გოგო როცა იბადება, გადაწყვეტენ, რომ დარგონ 111 ხე. ეს რომ აღნიშნონ გოგოს დაბადების სიხარული და მერე მიდიან მშობლებთან და უგროვებენ ფულს, დაახლოებით $500 ოდენობით, ეს 11000 რუპიაა სადღაცა, და ამითი თანაგრძნობას გამოხატავენ და ამ ფულს დებენ ამ გოგონას დეპოზიტზე, რომელიც კაცმარცხით ოდესმე იშოვის თუ არა ერთად $500. და ამიტომ ეს არის თანაგრძნობა და შეცოდება იმ ოჯახისა, რომელსაც გოგო გაუჩნდა. აი ორმაგია, თან ეკოფემინიზმია, თან რაღაც თანაგრძნობა. ხო, ხა მე არავისთვის შეურაცხყოფის მიყენება არ მინდოდა, ამიტომ არ ვიტყვი, როგორ აღნიშნავენ მუსულმანები, ეგ არსებობს უამრავი ლიტერატურა, რომელთაც დასტურდება, რომ გოგოს დაბადება უბრალოდ სირცხვილია და ის ქალი დიდი ხანი თავს ვერ ყოფს, თუ ბიჭი ვერ გააჩინა მაგალითად. იყო ალბათ, შეიძლება რაღაც არა და თუ ხა მე ასადის ნაწარმოებებს მაქვს საკითხული და იქ დღემდე გოგოს დაბადება, ნუ არც ისე კარგი ტონი არის ნამდვილად და რატომღაც ეს ყველაფერი ქალს ბრალდება. და თუ ბიჭი ჩნდება, ეუბნებიან კაც ყოჩახ. საქართველოს ის უფრო ბრალდება. ქალსაც და კაცსაც მე მგონი, კაცსაც ეუბნებიან ხოლმე, კაცები ცოტა უხეშად აშაპირებენ ხო, აი რა. აქ ხა ის სიტყვა რაღაცა ის უხეში სიტყვაა. არა, ძალიან უხეში სიტყვაა ნამდვილად. მოკლედ დაგვირეკეთ ტელეფონებზე 240-91-92, როგორ შეხვდნენ თქვენი მშობლები თქვენს დაბადებას, ელოდნენ თუ არა ბიჭს თქვენს ნაცვლად და თქვენ როგორ შეხვდით თქვენი შვილის დაბადებას სქესის და მიუხედავად. რამდენიმე წამში ლადო კახაძე ჩვენთან ერთად ადამიანი, რომელსაც შემიძლია დავარქვა ადამიანი, რომელიც სიცოცხლეს ჩუქნის სხვა ადამიანებს. რამდენიმე წამში ლადო კახაძესთან ერთად დაუბრუნდებით. რესურთ ქალებს დაი დაბრუნდით, ბატონო ლადო, მოგესალმებით. გილოცავთ ყველა დღესასწაულს ერთად ჩავლილს, მომავალს, კიდე ნათლიღება დაგვრჩა, კიდე დაგვრჩა ნინაობა და რა ვიცი, მანამდე მე გვეწვევით ისე მეტია და აღარ გავგრძელებ. დიდი მადლობა რომ მოგზანდით და ხართ ჩვენი სტუმარი. თქვენს ლამაზ გადაცემაში მომიწვიეთ. თქვენი მეოხებით მინდა როგორც ჩეული მოგზალებით, მოფერებით, სიყვარულით სრულიად საქართველოს ყველა ბინადარს, მთელ დედამიწას, მოდი ესე ვთქვათ, ჩვენი დედამიწის მკვიდრი ვართ, სადაც ჩვენგან კარგი ფლუიდები უნდა ესმოდეს დანარჩენ სამყაროს და მიულოცოთ ყველა ახალი წლის შემოგზანება. იმედიანი წელი ყოფილიყოს, გაღიმებული სახეები ყოფილიყოს, იმედების ასრულების, ხელების დაკაპიცების და ყველაფერი იმისი, ყველაფრის, რაც შენ წარმოგაჩენს, კარგად რაც წარმოგაჩენს და მინდა რომ ყველა ერთმანეთს ეჯიბრებოდეს კარგის კეთებაში და მაშინ გამოვა კარგად საქმე. თან ვისარგებლებ შემთხვევით დღეს თეატრის დღეა, საქართველოს თეატრის დღეა და მინდა რომ ამ შესანიშნავი სცენის მოღვაწეებს და ამ გენიალური ხელოვნების დარგის მოღვაწეებს სულყოლას მიულოცოთ, ადმინადრებს მათი სულები კიდე ერთხელ გავიხსენო და მადლობა უთხრა არსებობისათვის და რო იყვნენ ამ ქვეყანაზე დატოვეს დიდებული მემკვიდრეობა და დღეს მოღვაწეებს სულყოლას კარგი სცენა,
კარგი რეჟისორა, კარგი სპექტაკლები და კარგი მაყურებელი მინდა უსურო. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ესე იგი, დღევანდელი ჩვენი თემა ძალიან ისეთია, თან შეიძლება სახალისოც იყოს და თან რაღაცა გულის დამწყვეტიც. ეხა ნამდვილად ესეა, მე მყავს ორი ბიჭი და მთელი ესე იგი ჩემი სანათესაო ამ ბიჭების დაბადების შემდეგ ყოჩახ ქეთი შენ და ყოჩახ შენ. უბრალოდ რა ეხა ეს უფრო ჩემი შვილების მამისადმი მიმართული კომპლიმენტები იყო და არა ჩემი მისამართით, მაგრამ აი თქვენ გაქვთ ძალიან დიდი გამოცდილება. რა ხდება საქართველოში, როცა იბადება ბიჭი და როცა იბადება გოგო? თქვენ წარმოიდგინეთ, მე ერთი დიდი მადლობა ამ თემის ამოწევისათვის და რა კარგი თემაა და რომ ასეთი არა დიდაქტიკის ფორმით, არამედ გაზიარების ფორმით რომ საშუალებას შეერშია, იმით რომ ეს სამხედრო თემაც არის, მართლა მე ვთქვი ასეთ რამე, ეს თქვენ კარგად ბძანეთ, რომ ეს არის გონების საკითხი. ეს არის მარტო გზნობის საკითხი, გონების საკითხი. თავარი დედამიწის გადარჩენის და საერთო სიცოცხლის გადარჩენისათვის ერთადერთი პირობა, ეს არის გომეოსტაზი, ანუ წონასწორობა. წონასწორობა თუ დაიღო, ეხა წონასწორობა მეური არსებობს. მჟავე ტუტოვანი წონასწორობა, აირთა წონასწორობა, ფერმენტების წონასწორობა, უამრავი წონასწორობა არსებობს. გენდერული წონასწორობა, ყველაფერი არის ერთ აი იმისათვის მოწოდებული, რომ ეს მუდმივად აი ამ სასწაულის სიჩქარით კოსმოსში მოარული სამყარო, რომელშიც ჩვენ ბინადრები ვართ, რომ მას რაღაცა საფრთხე არ შეექმნა. წონასწორობის დარღვევის პირობებში საფრთხე ყოველთვის იზრდება. ამიტომ მოვლენა აუცილებელია, გამრავლება აუცილებელია, შთამომავლის მიერ წინაპრის ჩანაცვლება აუცილებელია, ანუ განახლება აუცილებელია. კაცობრიობა აი ამის მეოხებით გადარჩება და თავარი ის არის, როგორ დახვდება შთამომავალს. ეს არის მზაობა, რომ მას დახვდეს წარმატებულად, ფიანდაზი დაუგოს, განათლების წყარო მისცეს, მშობლიური გზნობა და სიტყვა გზნობინოს და სიყვარული დაახვედროს. იმიტომ ადამიანი ხო სიყვარულის ნაკოფია. ადამიანი არის დედის და მამის ბალანსირებული სიყვარულის ნაკოფი. მოდი ვიხუმროთ. რა თქმა უნდა. თუ ქალს უფრო მეტად უყვარს, გოგო იბადება. მართლა? და თუ მამაკაც უფრო უყვარს, ბიჭი იბადება. მოდი გამომხიარულოთ ეს. ასე ეს არ არის, ძველი ხალხი შემოვიდა. არა, იყოს ეს მე მომწონს. ამიტომ შევეჯიბროთ ერთმანეთს სიყვარულში და თუ ვისაც მეტი უნდა რომ მას სწავლდეს დაშიერი, მამაკაცემ უფრო მეტი სიყვარული და ვნება გამოავლინონ, ამ გულისხმობ არა მარტო ლიბიდოს, არამედ აი მოფერებას და წარმოიდგინეთ რა ბუმი იქნება სიყვარულის და როგორი ურთიერთპატივისება წარმოაჩინა პლანზე. დღეს დაინერგება ეს ამბავი, ბატონო, სმენელია და უცებ შემოუშვა და გავაკეთე. მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობათ, გილოცავთ. უი, თქვენ თუ შაშხანოდ დაბადებული ხართ. გესის მიხედვით. მე დავიბადე 1 იანვარს. უი. 66 წლის. აი ხო დედას ვეკითხები, დედა მეთქი, შენ პირველში ბატონო მოგესალმებით. იცოცხლე, დიდი მადლობა, გილოცავთ ყველაფერს. მოასაკვირ დიდი მადლობა. 50 წლის გავხდი ახლა წელს, 1 იანვარს. და ესეთ არის, ახლა დედას ვეკითხები, დედა მეთქი. როგორ შეხდით მეთქი ჩემ დაბადებას? იქნებ არ ქონეთ რატომღაც არ მიკითხი ეს ხოლებული мама ჩემისთვის და დედა შევეთქე შულომენ ნარკოში ვიყავი არ ვიცი. ჩემი ძანეს საკვე ეს კვესტი იყო 50 წელი ამოჩინა დედა და мама შე 50 წელი შევეძინე. აი ესე იყო. და ესეც არის, ახლა მე გეტყვით სხვა როგორ შეხოთ შეიძლება ძალიან ის. კი ბატონო, კი ბატონო. აი 87 წელი ესე გასაკურული კომუნისტებში წავედით ისე და სამშობლო არ ფილარმონიასთან ის დიახ ჩაჩავა ჩაჩავას და ხო არის ეს ფილარმონიასთან ხო კედელი არის და ხო უყურებ პირდაპირ ფანჯერებს და ჩემი მეგობარი შეეძინა ახალი პელ კურსის მეოთხე კურსელა და გაგვითხოვდა მეგობარი და შეეძინა ბავშვი და მოვიდა ლადოქიას ფოტოში ბატონო თქვენი მოსახელია ბატონო ლადო და ამ ხალხმა დაიძა ჩვენ არ შეგვიშეს ქვემოდან არ იყო მაშინ და ამა დაუძახავ ქვემოდან დაუძახავ მამამ რა ის არის რა შემიძინაო და ჩამოდიო ქვემოთ ეს ბებიაქალი ეუბნება და ამდენ ჩვენ სულყოლადი ჩავყევით ეს საცოტა გოგო და გოგო და რატო გვემართა იცი ჩვენ სიხარო სამწყვეტაძე ისეთი როგორ შეიძლება ესეთი არ იყო ისეთ რაღაცაც ისე არ არის ეს ბატონო პირიქით ვაშკაცებს უჩდება გოგოები ხო გაგიგია კიდევ ხო ესეც გამოთქმაც არსებობს გამოთქმაც არსებობს მაგრამ გამხნევეთ დათო გამხნევეთ სხვა რაღაც ბატონო ლადოს მე ვიცდოს მე ხარ მიდა საიდან როგორ ბატონო ლადო არის
პირველად მე ეგეთ და არის სამ მნიშვნელობა აქვს თავადე ჯავშენებს რა თქმა უნდა ეს სიყვარულით აი ეს ნაყოფი რომელიც შეიქმნა ხო ეს იყო სიყვარული კი უცნაური გაგებით იყოს და მეტად ღმერთო მე არა ვარ გათხოვილი და ალბათ იმით პარაკო და არა ყავ შვილი და ეგეთ არის მე მაგათა ძალიან მეხარია რომ ხა ჩემო ქართველებო და ჩემო საქართველოს ყველა მოსახლეობას მიდგა და განსაკუთრებით მამრებს მინდა მიმართო ხალხ და არა აქვს მნიშვნელობა გოგო იქნება ბიჭი იქნება თავადე სიყვარულით იყოს ეს და ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი არის როცა ოჯახი შემოდის პატარა ანგელოზი და პირიქით გოგოა ცხონებულმა ზიან სიტყვები მინდა დავამთავრო გოგოა გოგოა ბიჭია ბიჭია და ჯანმრთელობა მინდა გისურვოს უყვარ ბედნიერება დიდი მადლობა მადლობა დიდი მადლობა მადლობთ რომ დაგმირეკეთე ძალიან მიყვარხარ და მამაკაცებო და ყვისა სხვათაშორის ინდოეთში თქვენ რო თქვით სოფელი ხო მე მყავ მე მაგ პირადად ნანახი მე ვიყავი და იქ ისეთ რა იყო თქვენ არის შეიძლება მე რაც პირადად თამაკ ნანახი იმას გეტყვით ისეთ როგორ აყავთ აი მიწრულში ყავთ ქვევოთ ზუსტად წელი წადი და 8 თვე რომელსაც არანახებენ არავის აი ეს აქ ამ წესი აქვს მაგეთი აი ზუსტად კალკუტა ხო იცით კალკუტაში არის ეს ზუსტად კალკუტაში ყავს მე თვით მაგდანახი და ამიტომ გააჩინეთ ხალხო ბიჭები გოგოები და გამრავლდეთ ხავანე და სიყვარულით დიდი მადლობა რომ დაგვიგეთ დიდი მადლობა დიდი მადლობა კიდევ ერთი მსმენელი გოლდება და შემდეგ მადლობას და გავაგზავნებთ საუბარს მოგესალმებით ალო გამარჯობა გამარჯობა დღევანდელ დღეს გილოცავთ კარგად იყავით მე მამაჩემის პირველი შვილი ვარ გოგო ძალიან გახარებული იყო იმდენად რომ ბებიაქალი გამაცნო და სანამ ცოს ხალი იყო ყოველ წელს ბებიაქალს ულოცავდით ეს ერთი რამდენადაც ადამიანი ინტელექტუალურად განვითარებულია იმას გოგო მეტად უყვარს მადლობთ მაგრამ დიდი მადლობა უთხრა ბატონ ლადო კახაძეს მე რო ცოცხალი ვარ ეხლა აი ამ 1.35 წლის წინათ პირველად მან გამიკეთა მე ეხოსკოპია და მომცა დიდი იმედი რომ მე არ მოვკვდებოდი გაგახაროთ ღმერთმა ჯანმრთელი გამყოფოთ ღმერთმა დიდი მადლობა თქვენ დიდი მადლობა უღმესი მადლობა დიდი მადლობა მადლობა მინდა რომ დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ბატონო, ლადო, ყოფილა შემთხვევა, როდესაც მოსულან სქეს, მარტო სქესის გასაგებად. კი, რასაგვიროლია მოსულან, რასა, მაგრამ მე ხლა აი წინა შეკითხვაზე პასუხის გასაცემად შესავალი დავიწყე და მე ჩვენი მსმენელი შემოვიდა ჩვენ ეთერში და ეხლა რა მინდა გითხრათ? მინახოს როგორ არა, როდესაც მეოთხე ბიჭი დაიბადა და мама უარძე იყო ამ ბიჭის აყვანას. მამა გოგო უნდა და მამას გესმით ახ მე ამის ოცხალი მომსრევა ის აყალმაყალეც კი ატეხა ცოტა ნასვამიც იყო რაღაც ასე ეკითხა და არ წავიყვანო ხო და თან დედით მამით ძირძველი ქართველი იყო ხო ის რაზეა მაგრამ გოგო მინდაო იმიტომ რომ დავიღალე ამათ უკანდევითო გაჭირება არის ძნელია გოგო როც არის მეტი სიტყვა ახლა მე რატომ ამბობ მყავს ისეთი ოჯახები რომელსაც ხუთი გოგო ყავს და უბრალოდ 4 გოგო და მე 5 შვილის შეძენის თემით წავიდა მე 5-ზე და დამირეკა ლადო მითხრა ეხლა მომყავსო ჩემი მეუღლეო ახახლობელია ჩემი და კახელია გალალმართალი წესიერის დემაღალი კეთილშობილი და თავ მოვიკეთე მითხრა თავ მოვიკლავ კიდე გოგო თუ იქნა ეს ამიტომ ეს ეს აქ ასეთი თემატიკაა ეს სამიყო დედამიწის მოსახლეობა ხო 7 მილიარდს გადააჭარბა მაგრამ პროცენტულად რო აიღო სტატისტიკურ მონაცემებს საფუძველზე დაგნობით სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია რო აქვეყნებს იმ ინფორმაციებს 52 და 200 არის ქალი დედამიწაზე 57 და 800 არის კაცი ესე იგი კაცები ნაკლები არიან რიცხობრივად რაოდენობრივად ნაკლები არიან და ეს მაგრამ არის ისეთი რეგიონები ან და ეთნოკულტურები სადაც ქალის სიმცირეა კაცის სიჭარბე და ამიტომ ამას ეხლა იცით რა შესაძლებელი როდესაც ადამიანი ხელოვნურად ერევა ბუნებრივ პროცესებში აი განსაკუთრებით დემოგრაფიულ საკითხებში ეს არის ცუდი მოდი თქვათ ეს არა კარგი არა ჯასა კიდე ხა პასუხზე გამოდივა ეს გასაგებად მოსულა გასაგვიროლია მოსულა და ჩვენ ეს ვიცით რომ უთაბგერდი დიაგნოსტიკა საშუალება შეიძლება ნაადრევ სტადიაზე შემთხვა ახალგაზრდაც რო ვიყავი მაშინაც კი ხასოსა მე ჩემი გამზელების დამსახურება არის რომ 12 კვირამდე სქეს არ ვამბობ არც ერთ შემთხვევაში არ ვიტყვი რომს დავინახო გარეგანი ნიშნები თუმცა ამას რატომ
ციტრაშია საქმე, ნერსი თუ უნებლიეთ, ა შენ შეიძლება წამახალისებელი გახდე, ანდა შენმა მიცემულმა ინფორმაციამ არასწორი გამოსავალი მოიტანოს მერე იმ ოჯახში და აი შეიძლება ძალდატანებაც იყოს, სქესის შერჩევა იყოს, გენდერის უპირატესობის მინიჭება იყოს და ასე და ასე და ამიტომ ყველას ვეუბნები ამას, რომ ამას ნუ გააკეთებთ. აი უხეშად რო თქო, სელექციური აბორტი საშიშროებით აბორტი შეიძლება, იმიტომ ვიღაცამ გამოიყურეს. თუმცა აქვე მინდა განათლების კუთხით ყველას უთხრა უკვე იმას, ვინც სქესის გასაგებად მიდის. მე ორსულებს მიმართავ ახლა და ახალი სიცოცხლის მომლოდინე დედებს და მამებს. და სქესის დიფერენცირება გარეგანი ნიშნების. ხდება კი 8, 9, 10, 11, მაგრამ გარეგანი ნიშნების. მაგრამ სრულფასოვანი დიაგნოზი არ არის, აქ შეშტომათა კასკადია 30, 50, 60% შეიძლება იყოს შეშტომა დაშებული 12 კვირამდე. იცით რატომ? იმ თავარი განმასხვავებელი ნიშანის, რომელსაც მე ვეძახი გენდერულ უჯრედების კონგლომერაც, ეს არის საწესრიგო ჯირკვალი ბიჭის შემთხვევაში და საკვეცხე ასულის შემთხვევაში, ესენი იწყებენ დიფერენცირებას მხოლოდ 12 კვირაზე. გესმითაშია საქმე. და ეს ვითარდება პირველად ეს ხეულაგისაგან, ვოლფის ხეულაგი ქვია მას, თითქმისა და ჯირკვის საპროექციო ანალიზი არის, ეს კიდე განსაზღვრული არის ბუნებრივი ორგანოგენეზის თანამიმდევრობით და დაღმასვლას იწყებს 12 კვირას. 19 კვირაზე ასრულებს დაღმასვლას. შეიძლება 16-ზე ჩამოვიდეს, 14-ზე ჩამოვიდეს, 17-ზე ჩამოვიდეს, 19-ზე. ამიტომ სანამდე შენ ამ სრულფასოვან შედეგზე ორიენტირებული ექიმი თუ ხარ და თუ მართლა გაღელვებს ადამიანის ბედი, მაშინ სქესის დადგენა სრულფასოვანი უნდა მოხდეს მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც შენ დაინახავ გარეგან სასქესო ორგანოებს ოღონდ სრულფასოვანი ფორმით, რომ შენ თვითონ როგორც პროფესიონალმა შეშტომა არ დაუშვა. მაგრამ არსებობს ერთი ჩასაფრებული სიველაგე. ამ სიველაგეს ქვია ჰემოფილია. ეს არის ისეთი დაავადება, როდესაც სისხლის შედედების ფაქტორი არის ძალიან და აღდება სისხლის შედედება და პატარა ტრავმაც კი ადამიანის მსხვერპლის ან სისოცხლის შეწირვის შედეგი ხდება. აი და მაგრამ ეს გადაეცემა მხოლოდ დედიდან ბიც ვაჟს. ამ შემთხვევაში, როდესაც ანამნეში არსებობს ასეთი დამძიმებული ანამნეზი ქვია მას, დამძიმებული ინფორმაცია, რომ შეიძლება თუ ბიჭი იბადება ასეთი დიდი ტრავმით დაიბადოს, ასეთი დიდი საფრთხით დაიბადოს, მაშინ რასაკვირველია, არ ელოდებიან 12 კვირას და არ უნდა დაელოდო იმას გარეგან ნიშნებს იმას. არის გენეტიკური ანალიზი, თუ მაინც ასეთი რამ არის და კარიოტიპს დაამზადებენ, შესაბამისად ნახავენ და იქ იქან უკვე დიფერენცირება როგორ სად მიდის და მაღალი ალბათობით, მაღალი სიზუსტით დაადგენენ და დედას უკვე რეკომენდაციას მისცემენ, ეგ არავინ არ იტყვის, შეიძლება შეიძლება ჩავერევით, ამის უფლება არავის არ აქვს, უფლის ქნილების ხელისკების უფლება არავის არ აქვს ხელოვნურად და რეკომენდაცია რომ აქ მოდის ბიჭი და თქვენ გამოეცემა ჰემოფილი, ანუ სისხლის შედედების ერთ-ერთი ფაქტორის არარსებობა და თქვენ გაწილავთ მას დაბადების შემდეგ ძალიან დიდ სირთულეებში. ეს მე საკითხია. ეხლა რაც შეეხება ეთნოკულტურულ თავისებურებებს, კაცისა და ქალის თავისებურებებს. ყველაზე კარგი ცეკვა არის ცეკვა ქართულში. სადაც ჩანს ყველაფერი, კაცის რაინდობა, სულისკვეთება, პოტენციალი, არწივის თვისებები, ყველაფერი ჩანს. და მისი და როგორ სინატიფით ეპყრობა ასულს, რომელსაც გამოიცეკვებს, რომელსაც უნდა თავის ბედი დაუკავშიროს და აი ეს სარიტუალო ცეკვის დროს ჩანს, რომ ცეკვა არ შედგება თუ ქალი და კაცი არ იქნება. და რაც უფრო მაგარი არის ქალი ქართულ ცეკვაში, მით უფრო დიდი პასუხისმგებლობა არის კაცის მიერ მისი სცენაზე გამოხმობა როგორც პარტნიორის. ძალიან რთული არის. ეხლა წარმოიდგენ ვიდოს ლაბერძე, იამზე დოლაბერძე, ხედავთ სცენაზე მიხვდები, რომ ეს რა სასწაული რამ არის. ულამაზესი ლატარაფოჩიანი სცენაზე რომ იდგა, როგორ უნდა გამო, როგორი დიდი პასუხისმგებლობა იყო ამ ქალის გამოცეკვა, ამ ასულის გამოცეკვა. და საერთოდ რა ვიცი, ქალის დაბადება, მე ხა ორი გოგოს мама ვარ, ორი ბიჭის შვილიშვილის ბაბუა ვარ. ეხლა ველოდებით ყუპებს. მე თვითონ ისეთ ასაკში არიან, რომ შემილია რაღაცები ნახმა და არ ნახულობ და მე თვითონ ხო შემილია და დავადიფერენცირებ. არ ვიცი, რასაკვირველია, არც შეგნებულათაც, ეხლა თუ გამოკლევიჟოს არ გამოშთა ძაა ისეთ ამაზე არ გავამახვილებ ყურადღებას. იმიტომ რომ ეს ხა რა წარმოიდგინე ქალი. გაგიხარდათ ბიჭის შვილიშვილები, აი გულწრფელად თქვით. ზუსტად იგივენაირად გოგოშვილები გამეხარდა. ჯე და ბიჭიშვილიშვილები რასაკვირველია გამეხარდა კი არა, ხო ამაზე ხო რაზეა ლაპარაკი. არა, სქესის გამო თუ გქონდათ რა აუბიჭები არიან, ოდნავ მაინც თუ გქონდათ.
ან მე თქვენს მეორე შულზე თუ გქონდათ თქვა გოგო რომ ყავდათ ერთი უკვე არა მქონია ნამდვილად პირიქით ეს იყო სასწაულის სიხარული ვერ წარმოიდგენთ რა სიხარულია როდესაც აი გოგოების გაზდა ხა აქ საერთოდ შვილების გაზდაში უპირატესობა ენიჭება ყოველთვის ქალთასკეს დედას ბებიას და ჩვენ დახმარები ვართ კაცები უნდა ხა საერთოდ ცხოვრებაც ესე უნდა იყოს მე მაინც ფიქრობ ხა ამდენი ხნისა ვარ უკვე და თითქმის 50 წელიწადია მე ჩემი მეუღლე ერთად ავად ბავშვები ერთად გამოვიარეთ სკოლა ინსტიტუტი ყველაფერი ერთად ყველაფერს ვართ ერთად და ერთმანეთს დავემგონეთ რაღაც რაღაცებში მაგრამ ჩემი ყველაზე დიდი სიამოვნება არის აი რუსუდანის თვალებში ამოვიკითხო რა უნდა და აი ეს არის ჩემი მზაობა და ხვდები აი თვალები რუსუდანი არაფერს არ იტყვის როც ტკიოდეს არ იტყვის მე უნდა რუსთან რამე ხო არ ტკივა ან შევატყო რაღაცა და თუ საზოგადოება ასე იცხოვრებს ხასუსა მოდი გავიკოთ ყველაზე მარტივი მაგალითი მოდის ქუჩაში ორსული ქალი რომელსაც ამაყად მოდის პეჭებში გამართული და იმით რომ ქალი გამართული იმით რომ დალის ორსული რომ დააბალასოს ის წონასწორობა თავისი სიცოცხლის სიყვარულის ნაკოფის მოყვანისა აი წინ რა გამოშორილი მუცელი ეხლა და დაინახო ასე თქოს იმ გარემოში ბილცმა სიტყვა არ უნდა გაიჟღეროს თამბაქო არ უნდა მოწიო. თვალმა კაცმა არ უნდა იბოდიან. ხედავთ, ამდენი ვალდებულებებია. ერთი ქალი გამოივლის ორსული, თავის ახალი სიცოცხლე დუბლის მინაჩი ქალი და სიყვარულის ნაკოფი და მთელი მის გარშემოს გაასუფთავებს. ანუ ეკოლოგიის გამასუფთავებელია. ეს გაკეთება მამაწყნარებელია. ეკოლოგიის გამხედნავია, ლაკმუსია. სახელმწიფო როგორც ექცევა ორსულ ქალს, ისე უნდა შეაფასოს სახელმწიფო. აი მაშინ არის. თუ სახელმწიფო ორსულ ქალზე ნაკლებად ფიქრობს და მეტად ფიქრობს ტრაიდენის წყალქვეშა ნავისა და ატომური ბომბის ასაფეთქებლად ის სახელმწიფო ნორმალური სახელმწიფო თლად ვერ უნდა იყოს. სპეციალური გველდება დიდი ხანია უკვე. უკაცრავად რომ გალოდინეთ დიდი ხანი, გამარჯობა, მოგესალმებით. ალო. გამარჯობა. დილავში დობის. გამარჯობა. გამარჯობა. დიდი მადლობა მიესალმების ტომას და რა უნდა ვთქვა, ის ძალიან პატივსაცემი პროფესიას ვარა, მაგ პროფესიის გაჩენა ხომ არ შეუძლია ქალებს ამქვეყნად მოსვლა. ახლა მინდა გითხრათ რომ მე ორი ვაჟი მყავს და ტყუპი ქალიშვილები და ჩემ ძმასაც ყავს ორი ვაჟი და ტყუპი ქალიშვილები დედიდან გვაქვს ჯიში და მოდი ეს არა ის ეს თანაფარდობა და ქალიც კაცი და გოგო უფროს მამებს გოგოები უფრო უყვართ გოგოები ალესიანები არიან და ახლა ერთი ლექსი მინდა რასურ ქალებს ქალებს სურთ სიცოცხლე და სიყვარული ქალებს სურთ მეუღლე და შვილები, ქალებს სურთ თანადგომა და სიბრალული, სუნიქმენ თება შვილები, ქალებს სურთ ოჯახი და სიმყუდრე, ქალებს სურთ საყდანად მკითხე ქმარი, ქალები მზეებია თანამედროვე, ქალები მომღერალთა არის ქნარი, ქალია სიცოცხლე და ღიმილი, ქალია ოჯახის ფუძე, ქალი ვიწამოთ და იმედი წინვილით ხას კენჩი მზე გულად უძევს ქალებს სიცოცხლე და სიყვარული ქალებს მეუღლე და შვილები ქალებს თანადგომა და არასიბრალული სულიყვენ მუდამ თემკაშილეზე დიდი მადლობა დიდი მადლობა ეს ჩვენმა გადაცემა მუზა რომ მოგცათ უკვე ძალიან გვიხარია კიდევ ერთი მსმენელი და გამოგდოთ საუბარს თუმართან გამარჯობა მოგესალმებით არა სულიერ საქართველოს მსმენელთაც უძირფასესი სულიერი ტაძრის რადიოს ყველა თანამშრომლებს ესალმები მოგოცავა ხალხს. გამარჯობა. გასაკუთრებით კეთი დათო. დიდი მადლობა. მიყვარხართ რომ ასეთი საოცარი გადაცემები და საქართველოს მომავალისთვის მზრუნველი პიროვნება რომ მოიწვიეთ. კი, ნამდვილად. მე იცით რა შეიძლება უხერხული არ უნდა ვთქვა, მაგრამ არაფრით ამის ეს მოყვე კურიოზი, აი ბატონ ლადო ხახაზესთან ვიყავით მე და ჩემი მეუღლე და მივედით ახლა და ეხოზე დაიწყო პროცესი მუშაობა და ძალიან დაკვირვები რაღაც საერთოდ ისედაც საოცარი მზრუნველი რაღაცა იმედაც რომ რაღაც აღმოგაჩნდეს რაღაც იმედიანა თყარ ამ კაცთან მივიდა ხოლმე ღვიძთან ნაღველთან და ისაო ვაიმე кайხანი ასეთი სუფთა ნაღველი და ღვიძლი მე არ მინახავსო და მე კიდე ვიკით პანკრეასი გასინჯა გაბატონო რისთვის მოხვედით ჩემთან და პროფილაქტიკისთვის ბატონო ლადო მეთქი ხო მე ღრმად წავიდა წავიდა და უკვე წრიალებს რომ რაღაცა თვითონ შევაწყირო კაცი კი მაგრამ თქვენთვის არ უთქვამთ რომ საშილოსნოსთან დაკავშირებით რაიმე პრობლემა არა მეთქი
აბა რაღაცა კისტას არის ჩანს და არც კისტა. აი ესე იგი წრინო მოკეთე თელი 10 წუთი და მე გამახსენდა ბატონო ლაზონეთკი თან მორიდებით. იცით რა 30 წლის უკან სპირალი ჩავდი და ნახევრა დამოიღეს. ნუ 10 წლის მინახავს, მაგრამ 30 წლის სპირალი არ მინახავს. ეხლა ეს რომ თქვა, მე შევშინდი შეხედა რომ ფერი დამეკარგა, ისე დამამშვიდა. არავითარი არაფერი გაუბატონო. არაფერი, მხოლოდ ყოველ დროს გადაიცინეთ რომ არ გაიზარდოს და რაღაცა თქვი. არავითარი. ისეთი მზრუნველობით გამომიშვა ეს ემოციური ქალი რომ არ ვიცი. დიდი მადლობა საერთოდ თელი საქართველოს აკეთებს. მადლობთ რომ დაგვირეკეთ. გუგლში მადლობა, ჯამთელად მენახეთ, ჯამთელად. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ეს კიდევ ერთი ძალიან რთული საკითხი, კიდევ დამოკიდებულება ადამიანების მიმართ, ვინც თქვენთან მოდიან, გააჩნია რასთან დაკავშირებით მოდიან, ჩვენ ამ შემთხვევაში ბავშვებზე ვსაუბრობთ და ორსულებზე უკვე ატყობთ, ალბათ პირველად რომ უცმოვიდეს ადამიანი შეიძლება უკვე იმდენ ადამიანს ყველაზე ძნელი დასასმე მე საერთოდ ვეკუთ იმ ადამიანთან რიგს, რომელიც პირდაპირ თქმა არ მიყვარს. რამეს თუ დავინახავ არა ნორმალურად განვითარებულ სტანდარტულ სიტუაციას, მაგრამ არის მიმდევრები, მაგალითად იგივე დასავლეთი გერმანელები, იგივე ამერიკელები, იგივე რუსები, პირდაპირ ეუნებიან, რომ აი თქვენ გვას რაკ, თქვენ გაქვთ კანცერ რაღაც. მე მაინც ვეკუთვნი აი ჩემი მასშტაბებლების წყებას, რომელიც ამ შოკური მდგომარეობის მომხრე არა ვარ. მე მირჩევნია ლოგიკურად მივიდეს ადამიანი იმ გაჭირებაში ბასთან, რომელიც მას აქვს. იმიტომ ეს გაჭირება ერთ წამში კი არ გამვითარებულა, დრო დაჭირდა ამ გაჭირების გამვითარებას. ანუ დაავადებას ყოველთვის წინ აქვს პრემორბიდული დაავადების წინარე სტადია და აი ამ და ისევე როგორც ნელა-ნელა ვითარდება რაღაც გარკვეულ სალამდე მიახსნეს და მეલે კლინიკურად გამოვლინდება უკვე ადამიანი რო იგზნობს რა ცუდად არის, აი მაშინ მოდის ექიმთან. მან ხო არის ის, ეხლა ჩვენ ყველანი ვართ პოტენციური პაციენტები, ვინცა ვართ ადამიანები. ეხლა ნებისმიერ შეიძლება უთხარო შენ ეს გაგივითარდება, შენ ეს გულს გაუხეთ ეს როგორ არ უნდა უთხრა ხო? მაგრამ შეუნდა უთხრა პრევენტიული ღონისძიებები, დიდაქტიკა არ უნდა იყოს, აკუნდა იყოს ესეც ზოგად საგანმანათლებლო. ეს მაგალითად ამას შეუწყობს ხელს ამის გამო. ეს ამას მაგალითად ქალების დიდ უმრავლესობას ხშირად მიმართა გასაკვირველი ყველაზე ცუდი ქალის ცხოვრებაში ეს არის ხელოვნური აბორტი. ყველაზე ცუდი, იმიტომ რომ მან რომ უწოდეს ხელოვნური აბორტის შემდეგ რა უბედურება დარჩება მის ხელში. ანუ ის იმუნური ჯარისკაცები, რომლებიც ორსულობის ის მე ხა ცოტა ხატონათყვები ამას ყველაზე ძვირი. ძალიან კარგად ყვები და ძალიან საჭირო რამეა. იმუნური ჯარისკაცები, რომლებიც იქნებიან ორსულობის დროს დედისა და ახლა ჩასახული სიცოცხლის გადასარჩენ მსახურებად, აი წარმოიდგე იარაღს აისხავენ, ხელებს დაიკაპიცებენ და ესენი არიან მომზადებული რომ 9 თვე, უბრალოდ 10 თვე სამიანოთ რომ 9 თვე სამთვარეო, 280 დღე უნდა იდგნენ მუდმივ სადარაჯოზე, დედას არაფერი არ მოუვიდეს, მუსათყოფს ნაყოფს არაფერი არ მოუვიდეს და მშვიდობიან მიიყვანოს იმ კარიტესთან, სადაც დაბადება არის და მეલે მოევლინება სიცოცხლე, ხო? ეს არის გათვლილი ამ ჯარისკაცების იარაღი ამ 10 თვეზე. გააკეთე აბორტი. ჯარისკაცები დარჩნენ თავისი მისიის გარეშე. და ეს ჯარისკაცები შეტრიალდებიან და დედას ებრძვიან. და გაბრაზდნენ. გაბრაზდნენ, საქმე არ აქვს და დაერღვა ჰორმონალური წონასწორობა. ხასო მე მას შეგნებულად ასეთ ნელა-ნელა იმდოყები და ასე ხატავდათ რომ ყველა დედა მოწოდეს რომ აბორტი არა მარტო ჩადენილი დიდის როგორ გითხრა შეუბრალებელი ქმედება არის ჩასახული სიცოცხლის მიმართ, ანუ თავის ხორები და რაღაცა დიდის საჩუქრის განდევნისა, მოცილების უარყოფის ზურშეცხელ ჩაულებრივი მკვლელობა როგორ მეებრძო მკვლელო გასაგრელია, მაგრამ მკვლელობა ანუ ეს არის მეებრძო ცისკის სამართლის დანაშაულში აყვანილი, ხა მაგრამ მორალურ ზნეობრივი დანაშაული ისეთი დანაშაულია რომ დედა ამაზე მიდის. ექიმი ხარ მიდის სახში ქალთან და აბორტს გაგიკეთებ ხარ ეუნება. ქალი მიდის, ანუ ცოდვაში ფეხის ჩასადგმად ეპატიჟება ექიმსაც. ექიმის თუ ვერ დახტო მომზადებული და მაინც ხო იქ ახლა მე არ მინდა განვიკითხო, განკითხვის რეჟიმში არ მინდა ჩავდგე, მაგრამ მან უნდა უწყალო და თვითონ ჩება უბედურ დღეში. და მე შეიძლება აბორტმა გამოიწვიოს, აბორტებმა და აი მარასოლმა დატოვებულა ჯარისკაცებმა სარძევე ჯირკვლის პათოლოგია, სიმსივნეები გამოიწვიოს, საშვილოსნოს პათოლოგია, სიმსივნეები, საკვარცხლის პათოლოგია, საშვილოსნოს ხელის პათოლოგია, ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგია და მე არ ვაპო კიდე ფსიქოემოციური პათოლოგიები და ტვინის პათოლოგია და წარმოგიდგენია ერთი ქმედება რომელიც არასწორი ზრახვა არის, ხო? შენში რამდენ უბედურებას თვეებს. და რა ბედნიერია, როცა ქალს ბევრი შვილი ყავს. რატომ? ეს ჯარისკაცები, რომლებიც მორიგეობით ენაცვლებიან ერთმანეთს, სულ დედის დაცვის რეჟიმში რჩებიან მერე. როდესაც დედა ვალმოყაბა როგორ, ვალმოხდილ დედას.
რომელმაც შვილი გააჩინა. ის ჯარისკაცები ბოლომდე ფეხებს დაუბანენ. ბოლომდე რძე უნდა წამოვიდეს ნორმალურად, უნდა ის მომატებული ჭარბიწონა ნელა-ნელა უნდა დაიკლოს კუნთებმა, უნდა თავისი საწყის გამორებაში მოიყარონ თავი საშილოს და გადიდებული ხუთაჯერ გადიდებული საშილოს და უნდა საწყის ფორმას დაუბრუნდეს, უნდა დედის ემოს წარმოგიდგენიათ, როგორი კარგი სამსახურის გაწევა შეუძლია ამ იმუნურ ჯარისკაცებს, როცა ის სწორად მოექცევა იმ სამყაროში, სადაც უნდა იმან იმოქმედებს. ბატონო, რაღაც მინდა გკითხოთ, ეს და ჩვენი მაყურებელი და მსმენელიც წერს ასეთ ძალიან საინტერესო რამეს, არსებობს ესეთი თქმულებები, ხო? წაწვეტებული მუცელი, ბიჭის მუცელი, განში გასული მუცელი არის გოგო. ეს ალბათ ემპირიული გამოცდილებაა ჩვენი წინაპრების, ხო, სავარაუდოდ. რამდენად ამართლა, აი ტკბილი უნდა ესე იგი გოგო ყავს, ჟავე უნდა ესე იგი ბიჭი ყავს. ისე როგორც გითხრათ, მთელი მეცნიერება ემპირიზია დამყარებული. მთელი მეცნიერება, მე რაღაცა ემპირიული რაღაც ნიშანშებები, რომელიც თავი მოიყარა გამო და მოდი ამას მეცნიერულად დააგვირდნენ და დაისვა სამი შესავლა გამოყვანა ჯგუფების დაყოფა ასე და მაგრამ მიხვდე რომ ეს მაინც ემპირიზმია და დარჩა ემპირიზმის დონეზე. ისე როგორც მკითხაობენ, სისტემ მკითხაობენ, რაღაცა ეს ყველაფერი ემპირიზმია. რატომ ბიჭი და გოგო? მინდა ერთი მაგალითი მოვიყვანო. ერთი კვეთს უჯერდი რომ განაყოფიერდეს, მილიონობით სპერმატოზოიდი უნდა დაიღუპოს. ანუ თავი უნდა შეწიროს მილიონმა. ისინი კონკურენტები კი არიან ერთმანეთის, ის მილიონი. მილიონი თავს შეწირავს იმისათვის, ოღონდაც ერთმა გააგდეს. ისიც რა სიმბოლურია მამაკაცები რო წირავენ თავს ქალის. აი ეს სიცოცხლისთვის. აი ეს ახლა წარმოიდგინე ვირტუალურად ესეც უნდა იყოს. თუ სიცოცხლის გასაგრძელებლად ეს არის რეალიზმი, მაშინ წარმოიდგინეთ ახლა ბუნებრივ პირობებში კაცების მთელი კოკორდა ასე რომ იქცეოდეს, მე არ ვამბობ პირდაპირ სიცოცხლის შეწირვის, არა, გზნობის, ვნების, პასუხისგებლობის, ემოციის, ენერგიის. წარმოიდგინე ხელისგულზე ატატებული ქალი რა ბედნიერება არის, მომღიმარის სახით მზესავით განათებული ქალი, ხო ულამაზე არ არსებობს, ყველა ქალი ლამაზია. კაც არა აქ ალბათ იმის თვალის დაინახო სილამაზე, თორე ულამაზო დედამიწაზე არაფერი არ არის, ყველა შეუნდა დაინახო ესა და რუსა გაკლია და შენ მე განკითხვის რეჟიმში დგები და შეფასებას დაიწყებ, ეს ესეთი, ესეთია, ამიტომ ხვდები იმ თუთას, რომ შენ სუსტი ხარ ამ შემთხვევაში. და რატომ ამბობ ამას? იმ მილიონიდან 4-ის კომბინაციას ველაკეთებს ადამიანი თავში და კომპიუტერი ველაკეთებს დაახლოებით, ახლა კომპიუტერები ძალიან ბევრ კომბინაციებს აკეთებენ და წამიერად კითვლიან, მაგრამ კომპიუტერსაც გაუჭირდება მილიონის ერთმანეთში კომბინაცია. და როგორ გინდა შენს ქესი გამოიჩინო, ანდა ის გენეტიკური ვალდებულებები, რომელიც იმ სპერმატოზოიდმა მიიტანა ზუსტად ერთუჯრედის გასანახად. ხო, მაგრამ მე იცით რა ვიფიქრე, რომ საუკუნეების განმავლობაში აი წაწვეტებულ მუცლიან ორსულებს თუ ბიჭები უჩნდებოდათ, ესე იგი გადაწყვეტეს, რომ ეს ესეა რა. თუ ქალის ქალზეა დამოკიდებული ის კომპლექციაზე. ეს სიმართლე გითხრათ, როგორ ხდება რა ორგანიზმი, როგორი ნაცრთობი, როგორი კუნთოვანი სისტემა, როგორი კონსტიტუციური ტიპი, როგორი ხდება ქალი? ბალერინები მაგალითად ძალიან ადვილად, მაგრამ კარგი პრესი აქვს და კარგი მუცელი, მუცელი არც ეთყობათ ხოლმე, შეიძლება ისე პატარა მოკლარებული მუცელი აქვს, გიმნასტიკებს ძალიან ბევრია ისეთი, რომ სპორტული აღნაგობის გოგოებს, რომელსაც აღნაგობის არა, სპორტული წარსულის გოგოებს, რომელსაც შეეულის გაწმილი აქვს. იმიტომ ორ ყველაზე რთული პროცესი ეს არის უკვე ნაყოფის გამოდევნის პროცესი, როდესაც დედა ბუნებრივი გზით უნდა გამოატაროს ეს ტკივილის ტკივილს ახლავს თან ამას, მაგრამ უნდა გამოატაროს სიცოცხლე დასაბადებლად, ახალი სიცოცხლე მოევლინოს. თუ როცა მას კუნთოვანი ნაწილი სუსტი აქვს და ვერ ეხმარება ამ პროცესს თვითონ, მაშინ მართვათ მშობიერობაში უნდა გადავიდეს და ეს სიტულებთან არის დაკავშირებული. ღმერთთან უკლას და თუ ასე დროს სამშობლო მოქმედების სიცოცხლე განვითარდა და თავი უკვე ისეთ ადგილზეა, რომ საკეთოკეთა დაგვიანებული არ იქა, მაშინ არის მაშა და ვაკუუმ ექსტრაქცია და მაშინ რა, ხო, აიმიტომ ამ ჩვენეთი რა მეთქვათ, ჩვენ საუბრის ასაწყისში გასულთ, სანამ სტუდია შემოვიდეთ, რაღაცები პროგნოზტიულად წინ თქვით, როგორ გოგო დაიბადება თუ არა, ოჯახი უნდა ემზადებოდეს იმისათვის, რომ ეს გოგო კარგი დედა შეიქმნას. ყველა ასული ეს არის პოტენციური დედა და უბედნიერესია დედობის მომენტში. ამიტომ დედობა ეს არ არის მარტო ჯილდო, დედობა დიდი ვალდებულებები და დიდი მოვალეობებია და ყველაზე მთავარი არის მისი მზაობა ჩასახვისა და მერე სიცოცხლის მოვლენების. ამიტომ იმ გოგოს გონებრივი განვითარება, ფიზიკური განვითარება, მენტალური განვითარება, სულიერი განვითარება, ეს ყველაფერი, ყველაფერი ოჯახში უნდა მზადდებოდეს. ანუ გოგო პოტენციურად მზადდება დედობისთვის. ა მეორე მხარეა ბიჭი. ბიჭი ხარი ხარათ, როგორ მე ის კი არა რომ მარტო წარმოებელი ვიყო. მე არი ამან შენ სიყვარული წარმოება ჭირდება პასუხისგებლობით მოკიდება ბოლომდე. ანუ ის ბოლომდე ასე უნდა იზრდებოდეს პოტენციურ მამად.
ხო წარმოგიდგენია, რომ დაიბადება ადამიანი, მას ნელა ნელა, მისხალ-მისხალ, აგურ-აგურ, ესეთი მზა ამზადებენ თავისი გენერაციისათვის, ანუ დემოგრაფიული მონაცემების გასაუმჯობესებლად და სრულ ხოფისათვის. ცივილიზაცია აქეთ არიფიქრებს და მარტო საზარბაზნე ხორცად გამოიყენებს ქალს თუ კაცს, ანუ ეკონომიურ სარგებლის კუთხით ეს არ იქნება. სწორი და დედამიწას ხელ გაუჭირდა ძალიან ამ კუთხით გაუჭირდა. იმიტომ რომ რაოდენობრივად კი არის შევსებული 7 მილიარდი კი არის, მაგრამ აქედან დაახლოებით 1 მილიარდი თუ ცხოვრობს წესიერი ცხოვრები და არჩენ 6 მილიარდს დიდი სოციალური პრობლემები აქვს, ყოფითი პრობლემები აქვს და კიდევ უარეს გომარებაში ვარდება დედამიწა. იმიტომ რომ აი ეს ამ ქალის ხალეს გამოხედვა, გენერაციის ხალეს გამოხედვა, მომავალზე ფიქრი, ეკოლოგიაზე ფიქრი, ჯანსაცხოვრებისაზე ფიქრი, სიმშვიდეზე ფიქრი, წმენა რელიგიური კუთხით ფიქრი, ასაკობრივი ცენზის დიფერენცირებისა და მათი ურთიერთანაცხოვრების ფიქრი, ეს არა აქ წინაპლანზე. წინაპლანზე არის უფრო ანგარებიანი კუთხე და დედამიწას ეს აქ უჭირს ძალიან. გვავიწყდება მნიშვნელოვანი რაღაცები. მსმენელები გველოდებენ დიდი ხანია, დიდი მადლობა უკაცრავად ბოდიშ გიცით რომ გავოდინებთ ხოლმე, გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. ალო. გესმით ჩვენი ხმა? ეთერში ხართ. ჩვენი ხმა გესმით? მეორე მსმენელი, მოგესალმებით. გამარჯობა, გესმით ჩვენი ხმა? უკაცრავად რომ გავოდინეთ ამ დიდი ხანი, მოგესალმებით. თქვენი საუბრი დაამუნჯეთ ჩვენ მსმენელი ბატონო. ალო. ალო. გამარჯობა, აი გესმის. გამარჯობა. გიუცავთ ყველაფერს, რაც იყო, რაც იქნება, რაღაცა ეს არის. მადლობა. ძალიან დაინტერესდი თქვენი ერთ-ერთი ფრაზი, ბატონო ლატო. მე ვარ თვითონ ხელოვნური ნაყოფი, ხელოვნური მშობლიობის ნაყოფი. ია ხელოვნური განაყოფიერების ალბათ. დიახ, დიახ. არა, არა, განაყოფიერების. ანუ ხელოვნური მშობლიობის? ხელოვნური მშობიერების კი და მე ვარ 6 წლიანი და ამანდა რაღაცა მიიქცია ყურადღება. აა ასე გონა თუ გადავჭებული. ეხლა მე რა მაინტერესებს ისე ერთი დეტალი მე გიხა ძალიან საინტერესოა. აღმოსავლეთში კერძოდ და არაბო ქვეყნებში როდესაც ქალი იბადება ზებია ქალს რომი აქ ინფორმაცია მამასთან ეუბნება რომ გოგონაო მაგრამ გურჯიაო. მამასიო, გურჯი არის აი სუპერის სინონიმი აღმოსავლურ ქვეყნებში და აი ეს ცირემი ნიშნება მინდოდა მეთქო. მიუხედავად იმისა, რომ გურჯობით ახარებენ არაბეთში და არაბულ ქვეყნებში მამებს, მაინც საქართველოში აი თბილისში კიდე რაღაცნაირად ქაჩავს, მაგრამ აი თბილის გარეთ ქალი ხო არის და ქალის დაბადება რეალურად არის არასასურველი. სამწუხაროდ. ძალიან დიდი მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის. აი თქვენ თუ შეგიმჩნევეთ, რომ წენია ადამიანს შეფასებებში. ა დიაგნოზი სანამ დაიბადება თუ დაბადების შემდეგ? არ უცე გაიგებს? პირველად გაიგებს? ხო. იცი რა. ამით გაცრუება. ვერ ვიტყვი რომ არ ყოფილა ასეთ რამე, ყოფილა. შემიჩნევი მას არ გამოუხოთავს, მაგრამ თვალებში ამომიკითხავს რომ რაღაცა უფრო შეიძლებაიცელოდებოდა. ეხლა ჩემთან ძალიან ხშირია და ძალიან მიყვარს, თორსა ცოლქმარი ერთად მოდის. ასული მარტო რომ მოდის, ეხლა მაინც ქმარი რომ მოყვება. სამი რაღაც უნდა წამიგი. კი, კი, გამარჯობა, მოგესალმებით, მოდი შეგატანო, გამარჯობა. უკაცრავად. გისმენთ. აიო. გამარჯობა. ეთერში ვარ, გამარჯობა. დიახ, დიახ. ბატონო ლადო, მოგესალმებით. ძალიან დიდი ხანია მინდოდა თქვენთან დავაპარაკება. ერთ ბრძანდებოდი რადიოში, მაგრამ ვერ გამოვედი. ძალიან დიდ პატივს ქცევთ, როგორც პიროვნებას, როგორც ადამიანს, როგორც პროფესიონალს. თქვენჩემზე კაუკეთ 80 წლის მანძილოსანი გელაპარაკები. დიდი ხანი ჯამთელად გაცოცხლო და გამყოფოთ გვერდით. თქვენთან ხარ და მოყარელი ჩემი ქალიშვილი გასაშინჭა და დიდი მადლობელი და კნაყო კი გაიხარეთ, გაიხარეთ. აი კონ სიცოცხლის ნატერჯკარია. თუ შეიძლება ერთი პარაო რეკინიდა. კი ბატონო. გასმო ქალებს გაუფრთხილდით, გული ფიანდაზად გაუშალეთ, შუბულზე გაჩენილი ნაოჭები, ნაზი მოფერებით დაუსწალეთ. ქალებს შლის მუქლით გაუფრთხილდით, მადლი მოუყარეთ. ქალებს დაუოცეთ ქალობა და ფახის ყვარილით მოუარეთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. უღმესი მადლობა. უღმესი დღეწელი გამყოფოთ ღმერთმა.
მადლობთ. დიახ, იმაზე. ხო, შეფასებაზე ვიყავით ამო. და ცოლქვარი მოდიან, ძალიან ხშირად და მე მიყვარს როცა ისინი და ჩემოდიან და აი მაშინ უკვე როცა ვადა არის, უკვე მეორე ტრიმესტრია და უკვე არაფერი არ იცლება და უკვე აქვს სპორტული ინტერესი უბრალოდ. და როცა მეკითხებიან ბიჭია გოგო, მე ვთქვა ნიძლავი გაქვს ერთმანეთში დადებული. ხო და ეს ვეხმურები გასაგრძელებელი. თუ ნიძლავი გაქვს დადებული, მაშინ მე როგორც ამ საქმის მონაწილე, შუამავალი მე თვითონ ვისარგებლო რამეთი და მე თუ ბიჭი და ყოფილი ხშირად რომ ბიჭი მითქოს და მამას კი არა დედას გახარებია და გოგო მითქოს და მამას გახარებია. ანუ ეს პირიქითაც ხდება. ამიტომ ამ შემთხვევაში ეს ძალიან ინდივიდუალურია. გარემო მე კიდევ ერთხელ ვამბობ რომ მუსლად ყოფი ნაყოფი ძალიან გზნობს მისადმი დამოკიდებულებას. ჩვენ როგონია რომ ის არის რაღაცის ის არის სოცხალი ჩამოყალიბებული აბსოლუტურად ადეკვატურად მოპასუხე ყველა გაღიზიანებაზე. აბსოლუტურად. ოღონ ამის გამტარი არის დედა. აი, როდესაც აი დედა რაღაცა ეწინა, აუცილებლად ეწინა. ნაყოფის დედის ხალეს დედასავით მოგრემილი და დამოღუშული ამ შემთხვევაში. დედას გაეხარდა, ნაყოფი გახარებულია. დედამ კარგ მუსიკას მოუსმინა, ნაყოფი არის ნირვანაში, მშვენიერად გზნობს თავს. დედამ ცუდ გარემოში მოხვდა, ბილწი სიტყვა მოისმინა, გაბრაზება, რაღაცა მეტალი, ყვირილი მუსიკა, ნაყოფი ფორი აქვს. ამიტომ ეს მომენტიც როდესაც დედის ემოცია და ჩემს მიერ მინახარები სქესი. ემთხოვა ერთმანეთს ჩემს წარმოიდგენ რა ბედნიერებარი ამ წულს შორის. როცა დედას ვეთქვი რომ აი გოგო ყავს და ი გოგოა და დედას გოგო უნდა. ოღონდ შენ ვერ წარმოიდგენ ის ნაკოფი იმ მომენტში დაახლოებით 10 წუთი უყურებ მე ამას, ვათვალიერებ ის ყველა ორგანოებს, ყველაფერს, გულს, ნაკადებს, ყველაფერს და როგორ შილაზნობს და როდესაც დედა შეიძლება სახაზე არ შეეტყოს, მაგრამ ის ემოციური ის მაინც დაყობს შეიძლება აიზაგოს და არ მოეწონა რა არ გინდივა ასეთი ხიგი და ეს მახსოვდეს რომ აი ეს ადამიანი ჩვენგან მხოლოდ მოფერებს ნაერთგულებს სიყვარულს ელოდება დედისა და მამისაგან. ამიტომ როგორ ამბობს ლეკვი ლომისა სორია დიდი შოთა თუ იყოს უნდა ხვალია და რამდენი ასულია რომელსაც გაუჩერებია დიდი კატაკლიზმი ადამიანთა შორის დიდი კატაკლიზმი რამდენი ასეთი ასული და ჩვენ ცეკვა გვაქვს პარიკაობა მოკლეულ ხმას აჩერებს მანდილი ხოლო წარმოიდგინე როგორ პატივს სცემს ჩვენი ეთნოკულტურული წინაპარი ამ ქალის მიმართ დამოკიდებულებას და რა დიდად როგორ ყავს შეფასებული მაშინ როდესაც სხვა არის ჩვენი მონათესავე არ არის თლათ მაგრამ ჩვენი ახლობელი მეზობელი რომელიც ქალს უბრალოდ არ გააკარებს არის ასეთი ვიცით ჩვენ ეს ბევრი ხო არ დასვამენ მამაკაცების გვერდზე და ასე წესია რომ ქალი რაღაც მომსახურების სფეროშია ჩვენ არა ჩვენ პირიქით იქით და ვემსახუროთ ქალებს და ეს არის უფრო აი ქალს რაც გავახარდება კარგი ლექსი და იკითხა ორივე შესანიშნავი ლექსი. ქალს უნდა რომ სხვა იყოს კმაყოფილი. კარგი და ჩვენ ვიგეთ თავდება უკვე ძალიან სწრაფად გავიდა ეს 40 წუთი თქვენთან საუბარში ბატონო ლადო კიდევ ერთხელ მთელი საქართველოს ქალების სახელით ქეცვი თქვენ წინაშე და ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ თქვენ წინაშე და მინდა გითხოთ ჩვენი გაცემის თავარი შეკითხვა რა სურთ ქალებს თქვენი აზრით დავიწყე ამაზე პასუხი და ქალებს ისურთ რომ ქალები ბუნები დონორები არიან გასცემენ ენერგიას გასცემს დედა ენერგიას გასცემს, ბები ენერგიას გასცემს, და ენერგიას გასცემს, მეუღლე ენერგიას გასცემს, და მეუ ენერგიას გასცემს, სათფო ენერგიას გასცემს. მეორე, ანდამატია ქალი. ქალი აბავს, აწესრიგებს, აი ქაოსი როარი გამოჩდება, ქალი კაცები რაღაც გამოიქ ყველა ყურადღებას მიაქცევს და მოწესრიგებიან. ხა იმწუთასე თავის რაიმდა ქცევის ფორმაში ქალი ამას აწესრიგებს. ქალი ეკოლოგიას ისუფთავეს, სულიერ ისუფთავეს, გარემოს ისუფთავეს აწესრიგებს. მერე ქალი აბალანსებს, ქალი არის ერთხელ ასეთი შედარება მოვიტანე რომ ქალი არის სიყვარულის პირველ წყარო და იმედის კუნძული. ოკეანეში დაღლილი, აფრაჩამოხეული, ნიჩაბდაკარგული, შელახული გემი მოვა დოკში ამ ნაპირთან. წმენი ჩემოვა. და ქალი ამ კაცს აფრას დაუკემსავს, აფრას გაუმართავს. ნავს შეუღებავს, ნიჩაბს შეუღებავს და ისევ ოკეანეში გაუშვებს. იმის იმედით, რომ მას აქ იმედიანი კუნძული ელოდება, კაცის. კაცს უნდა ახსოვდეს, მუდმივად უნდა ახსოვდეს, რომ თუ ვინმე შეუულია კაცს ნამოქმედარი აპატიოს, ეს არის ქალი.
და აი ქალის პატივისცემის გაათმაგება, გაათასმაგება და ცხოვრების წესად გახდა კაცისათვის მხოლოდ აღმამაღლებელია, მხოლოდ სრულმყოფელია, მხოლოდ გამალამაზებელია და მამაკაცებო ახალი წელიწადის დადგომა მომილოსავს კიდევ ერთხელ ყველა თქვენთაგანისათვის და ყოველთვის ეძიეთ ქალის თვალებში ქვენს სრულმყოფების ყველა ასაკის ასულს გულისხმობ რა უნდა ქალს გამოიცანით და ამ გამოცნობაში გაატარეთ თქვენი ცხოვრება იმსახურეთ ემსახურეთ და იღვაწეთ ასულთა მომფერებელ მომსიყვარულებელ ხელისგულზე ამტატებელ და პატი მიმგებელ არსებებად და აგვერდით გამოიცანით და თან უსმინეთ რას რუთ ქალებს გადაცემას ხომ ძალიან დიდი მადლობა ბატონი ლადო კახაძე ჩვენი სტუმარი მოგვენ წარდგენა არანაირი პროფესიული არ სჭირდება ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით ხვალ ჩვენ დავნერგეთ პარასკევი უსტუმრო დღეს როცა თქვენთან ერთად ვიქნებით სტუმარი და ხვალინდელი ჩვენ თემაა იფიქრეთ რატომ უნდა ერქვას დიასახლის უმუშევარი რატო ქვია დიასახლის უმუშევარი ხვალამდე გემშვიდობებით რას ურთ კალებს